ჩვენ დღეს განვიხილეთ გაზრდილი ბირთვული რისკებით გამოწვეული შედეგები. ეს არის სამეცნიერო კვლევები, რომელიც ჩატარდა ყველა ნაციისთვის და ჩვენ გამოვყავით საქართველოსთვის. რა მოყვება ბირთვულ ზამთარს, რომელიც უკვე რიცხვებში გვიჩვენებს რა რესურსები ექნება ქვეყანას ბირთვული ომის მეორე წელს, თუნდაც იმ არსენალის მცირე ნაწილი თუ იქნება გამოყენებული, რაც დღეს არის დაგროვილი მსოფლიოში. და აღმოჩნდა, რომ ჩრდილოეთ ნახევარსფეროში ქვეყნებს, რომლებიც არიან ძალიან მჭიდროდ დამოკიდებული ვაჭრობაზე, აქვთ ძალიან დიდი საფრთხეები, თუ აი ასე განვითარდა მოვლენები და ყველა ძალა უნდა ვეხმაროთ, რომ შევაჩეროთ ბირთვული ომის საფრთხე. საქართველოს სიმულაციებში, რომელიც იყო ძალიან ყოვლისმომცველი, შეტანილია საქართველოს მოსახლეობა 2010 წლის მდგომარეობით და ეს იყო 4.4 მილიონი ადამიანი. დღევანდელი საქსტანდარტის მონაცემებით საქართველოს მოსახლეობა ნაკლებია, ესა 3.7 დაახლოებით, ნაკლები ცოტა მილიონი ადამიანი. საქართველოს მოსახლეობაზე სიმულაციაში გათვალისწინებულია ერთკვირიანი ბირთვული ომი. თუ როდესაც 37 ტერაგრამი ჭვარტლი მოხვდება ატმოსფეროში, ეს ძალიან ძიმე დაისახება სასოფლო-სამეურნეო კულტურებზე და რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანას აქვს პრობლემა შესაბამისად სავაჭრო გზები, აი ეს ჯაჭვი, რითაც ხდება მომარაგება, ეს ყველაფერი ინგრევა. და მოცემულია ციფრებში რა ნაწილი დაზარალდება, რა ნაწილი გადარჩება. საერთოდ არის პროგნოზი შიმშილის. ანუ თუ ბირთვული აფეთქების შედეგად ადგილზე ათეულობით მილიონი იღუპება ადამიანი, სამწუხაროდ გადარჩენილები უკვე ასეულობით მილიონი დაიღუპება შიმშილით, თუ ეს ვერ შევაჩერეთ ეს საშინელება, რასაც ბირთვული ომი ქვია. საქართველო თავისთავად არის ქვეყანა, სადაც ძირითადი პროდუქტი, რომელიც აწარმოებთ და გადის, ეს არის ღვინო, სპირტიანი სასმელები, ეს არის მინერალური წყლები და ჩვენ ძალიან ვართ დამოკიდებული ხორბლის ექსპორტზე. და რა თქმა უნდა, თუ იქნება შეფერხება მოწოდებაში, იქნება პოლიტიკური მიზეზით, იქნება ეკოლოგიური მიზეზით, ეს უკვე ძალიან დიდი საფრთხეა სურსათის უნებლობის თვალსაზრისით და ქვეყნის მომარაგების თვალსაზრისით საქართველოსთვის. ალბათ ასეთი სიმულაციის შედეგები უნდა იყოს გათვალისწინებული და რა რესურსები გვაქვს, რა ვაწარმოოთ თქვათ სოფლის მეურნეობაში, როგორ შეიძლება, რომ იყოთ უფრო დაცულები, ეს შემდგომი შესწავლის საგანია.